მეფემდე დადექი, მამათმავალიც იყავი, ესე იგი ლესბოსელიც იყავი, ტრანსგენდერიც იყავი, არა ყველაფერი იყავი. ოღონდ შეყოთავი ევროპაში. რა არის ეს ევროპა? ერთი მეცარი ადამიანი ვარ გაუნათლებელი, განმიმარტე. რა სედით იქიდან? რა გინდათ მაშინ? სწავლა გინდა? კი ბატონო, ისწავლეთ, ვინ დაგიშალა? წადით ევროპაში და მიდიხარ კიდე და სამწუხაროდ ბევრი გვარდება და რჩება და ზრუნს საქართველოს წინამდებაში. ანუ რა, იქიდან აქ რო ჩამოვლენ, ერთი არც ჩამოვა, ბევრი ვინც ჩამოვა, მოახმარს თავის ენერგიას, თავის ინტელექტს, რაც შეიძინა ცოდნას. ეგეც საეჭვოა. როგორც ერთ რამოდენიმე მითხრა საუბარში იქაურებს დაუძახებ. მოთხარ ჩამოდით მეთქე შვილო საყვიდა საქართველოს ასეთი გაჭირვებაო და აქ რო არ უკვე ორი ბინა ვიყიდე მათ. ყველაფერი რომ კარგად იქნებაო, მერე ჩამოვალ და უკვე მოფეთქდი აქ. შენაერი უარგისები რაში ჭირდება დედა საქართველოს? მრავალ ჭინაღ. ესე იგი რას აკეთებთ იცი? დედა ყავსო კი მეთქი და აი მაგას ნიშნავს მეთქი რომ გაჭირვებაში ავადმყოფობაში რომ მიატო, იმიტომ ავად არის და უჭირს და მოვლა უნდა და დრო უნდა აკარგო ენერგია, ფული და ასე შემდეგ. ასე მსჯელობს შენ. როცა კარგად გახდება, მაგრამ ჩემი დედმამიშვილები და სამაგროდ მეზობლები მოუვლიან, მერე ჩამოვალ მასთან. გაიგეთ საყვარელი. აი ეს სული ტრიალებს საქართველოში.